Nishem de gishto Maria uko, Girqis lideri, Iago Hvicia, Rache Echeba Lelos liders, që e më visminit misi pozicia, cëhra aprils da gegmul akcija stane s'ta kavshirebit, ma në të kuarom Lelos akus, ta vizgoni zjebebi, da gegmili da savara udod Lelo armi igrevs më në cilë obas da anonsabul akcija shi. Iago Hvicia, që e më gvirt, ta sa ka më fshito, pisa bat në Iago Madlobaru më në cilë obt, ka dhe të sema shi, sa ubrot, bolo drebis, muvle nebze, magram të Când am modit mai întâi Europarlamentul David, când am mergat de val acție, bze, moi sunt net albat când s-a debebi Eurodeputat, epism, hridan, da mi-u hedeau at criticii sa, la anul lui Urkit, oameni de dagi, sunt coenți, doi Badri Džaparice, sau grup de rom, lidere bi ambuben rom, sa cartuelo im sa hureps Europa, se este coes Eurodeputat, epism, ați darom cartueli halhi im sa hureps Europa, ce am beuri cu sa ubri am studiat și îți recomandați, vi șesul, bis ne ați zăt, dar atât când trebuie să ți sa ubri, ma gram, am ponze, dar ce ori recomandația și s-a srulebeli vismet criticas, magram mainz, picropt tu ara rom, sa cartul mii reps candidati status în Lisbolos. Mulțumesc pentru progres în debatam în Bos. Magram, mi vire tu ara, mi vire te salvat pe ora mezea tamu ki de vulit, tam maciori si mezea, iho olul tu istamu ki de vulit, ce rogor mă vipse odit. Ჩვენ თუ ახლა რუსული კანონი შეგვა პარლამენტში განსახილოთ, მაშინ ბუნებრივია რომ შენ არ წელოდები ევროკავშირის სტატუსი, იმიტომ ევროკავშირის სტატუსი რომ გაღელვებდეს, ასე ხარ მოიქცევი. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ხო, თუმცა ნუ დღეს როცა უკვე გაწეულია, როცა უკვე საზოგადოებამ უჩვენა ევროპას რომ ქვეყანა ირჩევს დასავლეთს, ამ ფონზე ფიქრობთ თუ არა რომ შესაძლებელი არის რომ რეკომენდაციების შესრულების შემთხვევაში მივიღოთ სტატუსი? რეკომენდაციების შესრულების შემთხვევაში რასაკვირველია, სტატუსი უნდა მივიღოთ კიდეც, იმიტომ რომ სწორედ ამიტომ არსებობს რეკომენდაციები და ამიტომაც არსებობს პირობა, რომ შეასრულებ გეძლება საშუალება მოითხოვო რომ მოგცენ. Magram, მეორე საკითხია, რომ ჩვენ ხო შესრულებული უნდა გქონდეს ეს რეკომენდაციები, მათი დიდი ნაწილი ხო ტექნიკურად შევასრულეთ. Და ამ რეკომენდაციების შესრულება ბოლოს მორჩა იმითი, რომ თემა სამყაროს რო გითხრა, რომ პროსული კანონიაო, იმაზღებულობდი, გზაზე დაგიჭირეს, მოგატრიალეს უკან. Da, ახლა ამბობთ რომ ისევ შევასრულებ 12 პუნქტს. Მე ვასრულებდი 12 პუნქტს. ყველაფერში მონაწილეობდი. Მე მეტი მონაწილეობა არ მევალება. Ანუ ჩემი მოსაზრება მაგალითად სასამართლოსთან დაკავშირებით, ყველა მიცის, ჩვენ ამბობდით რომ იქვე ეს ხომ არ იყო, ამბობდით რომ ჩვენ სასამართლოში ხო არავის არ გჯერა. Მოდით ვქნათ ისე რომ ნებისმიერ სისხლის სამართლის საქმეზე, როცა ადამიანს იჭერენ, მას ხონდეს უფლება არჩიოს, გაასამართლოს მრუზის სასამართლომ თუ ნაფიც მასაჯულება. Ეს ხო არც გადატვირთავს სასამართლოს, აი ყველაფერი გავლილი გზა არის. ახლა ვასამართლებთ განსაკუთრებით ძიმე დანაშაულზე ადამიანებს. მათ ხო არც კი გვიპასუხეს ამასთან დაკავშირებით. Სხვებიც, ჩემი კოლეგებიც ასევე უნებოდნენ იმ შენიშვნასაც, ამ ზუსტად იმასთან იუსტიციის საბჭოსთან დაკავშირებით, არის არ გაიზიარეს. Ახლაც ამბობენ, რომ მართლები ვარ ჩვენო. Ანუ ამ რეალობაში არ ველოდები, თორე როდესაც კითხვის ნიშნის ქვეშ არ დადგება ის, რომ თქვათ სასამართლო რეფორმა ჩვენ მართლა გვინდა. Როდესაც კითხვის ნიშნის ქვეშ არ დადგება, რომ გადავწყვიტეთ, რომ უკვე დაველაპარაკოთ ერთმანეთს და ჩხუბით მართლობას და ხელების გადაწევას მოვრჩით. Ანუ თქვათ არ ვფიქრობთ იმას, რომ სულ ვიქნებით ხელისუფლებაში და თქვათ არ ვაბეტონებთ ამას კანონმდებლობით და ვაკეთებთ ბუნებრივი ბარიერით პროპორციული არჩევნების ჩატარების შესაძლებლობას. Ანუ ეს არის ამის საპირწონე, ხო იყო ცალსახად პრორუსული ნაბიჯი. Ჩვენ უნდა გადაიდგას ახლა, ჩემი აზრით, რომ ოდნავ დაბრუნდეს რაღაც პროცესში. ანტირუსული ნაბიჯები. Ის მე ვალდებული ვარ, რომ არგუმენტები მაინც შეგახსენოთ, იმიტომ რომ ხელისუფლება ამბობს, რომ ეს არ იყო რუსული, რომ სხვა ქვეყნების გეგმამენ მსგავსი კანონის მიღებას, რომ გამჭვირვალობა იყო მთავარი მოტივი ამ კანონის. Ეს არგუმენტები იყო რამე ფორმით მისაღები, ვთქვათ, თუ იმ ფონზე, როდესაც ევროპიდან და მოყვა უკვე ესეთი მწვავე რეაქციები კანონის მიღებამდე, ვთქვათ, არგუმენტები კარგავდა ძალას. Აი, ამაზე სამ მე მგონი სანდრო რა ქვია შენ მოთქვა სადღაც, რომ მნიშვნელობა არ აქვს კარტოფილის თესვას რო ეხებოდეს ეს კანონ პროექტი, ეს რაღაცა კანონიო, თუ მთელი სამყარო გეუბნება, რომ აი ამას თუ გააკეთებ ჩვენთან ვერ მიგიღებთ. Ანუ შენ ხომ უნდა მიხვდე, რომ უკვე ეს კარტოფილის თესვის კანონ პროექტიც კი შეიძლება გახდეს პრორუსული. Და ამ კანონ პროექტს გარდა კარტოფილის თესვისა, წარმოიდგინეთ, რომ ზუსტად ის ხონდა ანალოგი, რომ როგორც საქართველოს შემოდიდა იმ კონტექსტით, პუტინმა შემოიტანა 2011 წელს რუსეთში და ისიც ამბობდა, რომ პროამერიკული კანონიაო. Ანუ ზოგადად შენ რა მოტივიც არ უნდა ქონოდა და ერთი ყველასთვის გასაგები იყო იქ რვის რა მოტივი ქონდა. ქონოდა ისედაც გასაგები იყო, რომ შენ ეს არ უნდა მიგიღო. ამითი ადამიანები აფასებდნენ, შენ იყავი თუ არა მზად უარი გეთქვა დასავლეთისთვის. Ამას აფასებდნენ. Და ეს ზღვარი გადალახა ქართულმა ოცნებამ და მე წინააღმდეგობა რო შეხვდა, მე მოუწია უკან დახევა. ახლა მთელმა ქართულმა ხალხმა იცის, რომ ესენი ამაზე წამსვლელები არიან, ამას ხელი თითი მიაჭირეს. ეს რაში იყო საჭირო ფიზიკურად და რაში გვეხმარებოდა ევროინტეგრაციაში? Მე არ მისმის, მაგრამ ახლა რამე თუ შეიძლება გაკეთდეს.
არის ოდნავ რომ სერიოზულობა დაუბრუნდეს პარლამენტს. იმ ხალხს რომელმაც ეს გააკეთა რომ საშუალება ქონდეს უბრალოდ რომ ვინმეს დაელაპარაკონ. Შემ აუცილებლად უნდა შემოიტანო ანტირუსული კანონი. Antirusul არის antirusul კანონი არის ის რომ შენ ახლავე გააკეთო ის რომ არჩევნებს ჩაატარებ ბუნებრივი ბარიერით. Იქიდან გამომდინარე რომ უკვე შენ ეჭვი ესეთო antirusuli ქვენი შეფასებით. Იქიდან გამომდინარე რომ ეს გეუბნება რომ ეს მე არ მივდივარ პუტინის გზით, იმიტომ რომ იცი რომ ეს ერთპიროვნული, ერთპარტიული და ერთპიროვნული მართველობის გზა ვერ იქნება. Ამიტომ შენ ამბობ რომ აი რა არის ყველაზე პრორუსული ნაბიჯი, როცა კონსოლიდაცია ხდება ძალაუფლების ერთი ადამიანის ან ერთი პარტიის ხელში და ეს არის გზა, რომელიც ამას შეუძლებელს ხდის. Da, și să vă amintiți, holo da, se tine abidži ce uzli, a cartul o sneva, a brunde sa la barat. Chis, ar ce ne birom, ihos, 0% ani barieri, tam e zguli scuri. A zoga, da, dar apoi trebuie să o zdau, că ar amet, el trebuie să amudăm, mul va guarot constituțiului problema, romelit, sugubiz, gepsim, iskendro, este partidul lui Martel Bada, este primul lui Martel Bada Condes. Cioen, tu ramis gamu aruart, europele vi, holo dimis gamro, este primul lui Martel Bada, dresat. Dar ar ce ni, cu el la criteriu mit, rogorț halki, rogorț azoga doeba, rogorț cultura, rogorț literatura, rogorț istoria, cioen, cu el la și vor proda sau le levi. Amitom iho, ai ies nabiji, rad sam, cartonul de snabiji deputat, ma, kad adres, fakt obrugă, tweet cu leluba, politicuri, am realuba și ro, rodis opila, am realuba și prorusul idei, tu imes arce nebi moegos. Iri kitanu, iert fane, enidit prorusul obas. Dar șen, gamo, cu ideea, șen, tweet on tvaro, ne var, ca să prorusul obis idei izdam cu eli. Am cu ana și eu. Ai es, rogor și leba, vrhute bodero, sigige ceai dine, dar ara pe sara ketev, de aflam sigige, gamo sa soreblat. Rogor și leba, ucove ari cosai, velo de bodet, ragața reacție, zra reacție, solo de bit, martla. Rachavi din ea, hoaxul s-a tahnit. Dacă am sapit zone pasuhie, da, sadebi, vigat sa pasum zgebeli pili, vigat sa gagi. Dacă zone pasuhi, migacni etrom, aris u bariero arcevne bzede, ca Constituție izgada hedon. Dar ez are želobis dacă. Am želobis dacă, ima zerom, rogor tmob civilurat zala uplebas, ertpironul zala uplebas. Holo damaze seriozuli sau bris dacă, seriozuli procese, vigeba, da, strafat vigeba, kidero, roze halke hotebodes, rogor ceavat are tarcevne. Ez are amis nabigitore. Întrebași. Am halkma, mint asetii gadațpetele va miro. S-a cutare legitimația, tweet-on mospo, imitiro. Ez halki, rogor, prorusul se arșe uania, cartul halks. Rogor, prodasaule le vise și uanez. Mie ahlat în general, ez halki, prodasaule india. Am atât, putin era visar uhars. Magram, aici arnuit ginetro, mat sajarot, parlamentist, tribuni, dan ta apixires rom, helimina ce vezi prorusul canons. Dar ez legitimația este problema sa acens. Bat ne iago, s-a constituțiule, ești de ba bevrih ma asamet, tu ar tebi. Da, tu ai picrop, trova se trameze, rud să-ți heli subleba de sau იგი ოპოზიციიდან თქვა ნაციონალური მოძრაობა წამოვა. Იმიტომ ისინი იყვნენ პროპორციულის წინააღმდეგი, როგორც ნუ მაშინ საზოგადოების ბარიერის დაწევის. ჩემი აზრით ასეთი ტიპის ნებას ვერენერ ნაციონალური მოძრაობა ახლა წინ ვერ დაუდგება, იმიტომ რომ ნუ მაშინ ღიათ უნდა გამოვიდნენ თქვან რომ ხოცები ვართო და ვშლითო, ხოცები საქმეს ვაკეთებთო. ამიტომ მე ამჯერა რომ ეს მოხდება და ეს ხელისუფლების გადასადგმელია. Ან ვფიქრობთ რომ ოპოზიცია ამაში ერთიანი იქნება? Იცი რა, მე მგონია რომ ქართული ოცნების მობილიზების შემთხვევაში ოპოზიციაში ხმები მოიძებნება. Amitom, dimitoro, în schimb, și opoziția s-a aramgonia unde destul de abraldes. M-am întrebat de probleme, mari cartul oțnebași. Cartul m-a oțnebam gata la acest proces iacamde, i s-ar tmob de zala uplebi sam berget, ma gram ahla, misi saubari, seriozul, holo dam berget, i s-ar tmob și am tmob și hteva. Sua misi saubari, ai opa la schoge si doar seriozul gamodis. Miki, cartul m-a oțnebam, tu arom, tu ke mobcem status, se se ti dat kmai, i se ni dat avem barriers. Nu gândi, în perioada iar arilor cartul nostru ne va mahla ultimatum ebi agenos. Ce mi-a zrit, man, pala periți, im treba tunda ga agenos, sa da sau le tunda. Are, ez manam de conda, tu naci cu amianu, manam de ico, gata. Am sa kitis ca mosa goare vlat, rad sa ciro de da sau le titho, am sa kitis mosa goare vlat, ez pala periari, șesa sruleveli. Șesa sruleveli, isini suit hodren, daval barriers. წარმოიდგინეთ, რომ აქამდე ქართული ოცნება იმდენად უტიფრად ლაპარაკობდა ამის შესახებ, რომ ეუბნებოდა ჯერ მოგვეცით და მერე მოგცეთ. თვითონ ასეთი ქმედებებიც კი იყო იმის ჩვენი ინტერესების საწინააღმდეგო, ჩემი აზრით. ამან რო არ უშველა და მაინც შანსი რჩებოდა იმის გამო, რომ ამდენი ვიწვალეთ ქართულმა ხალხმა, ისტორიულად რო დასავლეთის ნაწილი ვარ ყველაფრის გამო, ბოლოს აი ესეთი ნაბიჯი გადადგეს. ახლა უკვე მე მგონი ყველასთვის ხადი გახდა, რომ ამ ქვეყნიდან არ გამოვა პროსული ქვეყანა. მე მგონი პროსებს უკან დახევა მოუწევთ იმ ხალხსაც, რომელმაც განაცხადა fake პროლუსობაზე თანხმობა. Ჩემი აზრით გაწევა მოუწევთ რაღაც თვალსაზრისით, მაგრამ მანამდე საჭირო არის პროცესების შვიდად ჩამთავრება. Და პროცესების შვიდად ჩასამთავრებლად პროლუსულობა რაშიც მდგომარეობს ჩვენს კანონმდებლობაში, რომ ის არის
როგორ გითხათ, აი ხელს უწყობს ერთ პიროვნული მართველობების დამყარებას, აი ეს უნდა შევცვალოთ. ოთხი ჯერ ამირჩიეთ ჩვენ ხელისუფლება და ისევ ერთ პიროვნული მართველობები მოდიან. ახლა უნდა გავაკეთოთ რამე ისეთი, რითაც ერთ პიროვნული მართველობა ვერ მოვა და არავის ექნება ისეთი ძალაუფლება, რომ 80 კაცი დაამწყრიოს, რაღაცაზე ერთ დღეს ერთი რამეზე მიაცემიოს ხმა, მეორე დღეს მეორე რამეზე მიაცემიოს ხმა. ასეთი ძალაუფლებაა საშიში. Ამ ძალაუფლებამ გააპარტახა ახლა ეს პარლამენტის სინამდვილეში. ეს გააპარტახა ყველასთვის. მესმის, ბატონო იაგო, რა მინდა კითხო და როდესაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი, თქვით რომ მე ყველაფერს ვაკეთებდი და რა თქმა უნდა რეკომენდაციების შესრულება არის უპირველესი, რომ სტატუსი მოგვცენ. Ამ თემაზე განხილვის დაწყება არ არის რეკომენდაციებში ვთქვათ ჩაწერილი. რაში წაადგება ვთქვათ რომელიმე პუნქტს, მაგალითად დეპოლარიზაციას შესაძლოა ეს წაადგეს თუ პირიქით, ან უფრო პოლარიზებას ხარ გამოიწვევს ამ თემის განხილვა თუ პირიქით, როგორ ფიქრობთ? რომელი თემის განხილვა? აი ბარიერის დაწევა, თქვენ თქვით რომ ახლა ამ თემაზე უნდა დავწყოთ მსჯელობა. ანუ წარმოგიდგენთ რომ უცბად იმის პარალელურად რომ რეკომენდაციების შესრულებაზე უნდა იყოს ახტება რამწუთას ახტება ქვეყანაში. ხო, ის იქნება ბოლო კითხვა. მოდიან კოლეგა დეპუტატები და რომელიღაც ადმინისტრაციულ კოდექსში ცვლილებას აქვს ამაზე მსჯელობენ და მანამდე ეს ყველაფერია გაკეთებული. ყველაფერი, რასაც ახლა აკეთებ უკვე, არის იმ მოტივით გაკეთებული, ეჭვი ყოველ შემთხვევაში ადამიანებს შეუძლიათ გაუჩნდეთ ლეგიტიმურად, რომ შენ ისე რუსეთისკენ ხო არ მიგვათრევ ყველა კანონმდებლობით. ამიტომ თავარი ისეთი რამეა გასაკეთებელი, სადაც ეს ეჭვი ვერ იქნება. და ზოგადად ამის უარყოფა ოპოზიციასაც კი ვერ შეიძლება, რომ შენ ეს კანონპროექტი კონკრეტულად კარგია. და წარმოვიდგინეთ თუ ასეთი კანონპროექტი არ იქნა ახლა და ახლა ჩვენ ისევ იგივე საგიჟეთ უნდა დავიწყოთ, რაც ხდებოდა. ხო, ბევრად უფრო რთულია ქართულოსნების საქმე და ზოგადად საერთოდ მუშაობის საქმე. იმიტომ წარმოვიდგინე უცბად გას ხალხი, რომელმაც ავი, აი ეს რაღაცა მომხდარია და ვითომც არაფერი ისე აგზელებენ მუშაობას. და ვითომც არაფერი, ხო, არავის თვალში აღარ არის. ანუ ხო ყველასთვის გასაგებია რაც მოხდა და მოდი ახლა ამ შედეგების აღფრთხილზე ვიმუშაოთ ისე, რომ ხრამში არ გადავიჩეხოთ. და მშვიდად მოხდეს რაღაცნაირად ერთპიროვნული და ერთპარტიული მართველობის ჩანაცვლება ცივილურად. ისევე რომ ერთი კაცი არ მოვიდეს, ისევე რომ რაღაც საგიჟეთი არ მოხდეს, ისე რომ ყველა მშვიდად ვიყოთ. ეს რაღაცა შეგრჩეს, ერთმანეთის დაჭერა არ მოგვიწიოს, ერთმანეთში რაღაცა შეურაცხყოფები არ მოგვიწიოს და რაღაცნაირად მოდი შევთანხმდეთ, რომ ამ სიგიჟიდან სადაც ვიყავით, ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ვიხევთ ცივილური ურთიერთობების კენ. ოღონდ პირველ რიგში ეს ხელისუფლებას უნდა ესმოდეს, იმიტომ რომ ის იყო ყველაფერი ამ პროვოკაციული რაღაცების გენერატორი, რომელიც ბოლოს ასე დამთავრდა. ძალიან ცუდად დამთავრდა. გასაგებია და ბოლოს მინდა კითხო 9 აპრილს დაანონსებულ აქციაზე მიიღებს თუ არა გირჩი მონაწილეობას, იმიტომ რომ ჩვენ მოვისმენთ განცხადებები, რომ ეს იქნება ზეპარტიული, ანუ რაღაც 7-9 მარტის მოვლენების ბიჭთაგონებით ასეთი მოლოდინი აქვს ნაციონალური მოძრაობის ახალ თავმჯდომარეს, იქნება თუ არა ასეთი ეს აქცია და მიიღებთ თუ არა თქვენ მონაწილეობას. საკმაოდ თული შეკითხვა, იქ თუნდაც პირველ იქიდან გამომდინარე, რომ ერთვეში რაღაცა რომ მოხდება ახლა ამ ქვეყანაში, რა მოგიწევს, ზოგადად არავინ შეიძლება ეს იცოდეს. Ну, დღეის მონაცემებში. Ხო, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, რომ 9 აპრილი ზოგადად უკვე არის ისეთი თარიღი, რომელსაც ზოგადად ამ თვალსაზრისით, მიტინგების თვალსაზრისით, ჩატარების თვალსაზრისით უნდა მოერიდო. შენ თვითონ უნდა მოერიდო. ჯერეთი ბევრი სპეკულაციების საშუალებას იძლევა, მე კონკრეტულ რაღაცას ნიშნავს. და დღემდე მთელი ერი ვკამათობთ იმაზე, საზეიმო დღეა ეს თუ სამგლოვიარო დღეა? და ახლა შემოგვაქვს ამ დისკუსიაში, ხო, რა თქმა უნდა, შემოგვაქვს კიდე ერთი ნაცების მიტინგის დღე არის თუ არა? ხო, და ჩემი აზრით ეს მინიმუმ თავიდანვე არ არის სწორად დაგეგმილი ამ თვალსაზრისით. შესაბამისად არიცით რას? არა, მე უბრალოდ არაფერს შუაში არა ვარ ამ მიტინგთან. არა, არაფერს შუაში არა ვარ ამ მიტინგთან. მე ვერ წარმომიდგენია ნაცების მიტინგზე 9 აპრილს მე რომ მივიდე ზოგადად. და იმედი მაქვს ისეთი საგიჟეთი არ მოხდება ქვეყანაში, რომ 9 აპრილის მიტინგი კი არა, ზოგადად რა ვიცი, მიტინგები ხო შეიძლება დაიწყოს მანამდე დიდი ხნით ადრე და უბრალოდ არასდროს ხალხს დაშლა არ მოუნდეს. გესმით? 9 აპრილსაც არ დაწყებულა 9 აპრილის მიტინგები და არც იმ მოთხოვნით არ დაწყებულა, რა მოთხოვნითაც დღეს შეიძლება ბევრს ეგონოს. და შეიძლება არც 9-ში არ იყოს ნაცების მიტინგი და ზოგადად ისევე ახალგაზრდების მიტინგი იყოს. როგორც აქამდე იყო. ხო, მაგრამ ნაცების მიტინგს და მოვლენების განვითარების მიხედვით ზოგადად 9 აპრილის მიტინგის დაანონსება მიტინგის დაშლისკენ გადადგმული ყველაზე ახლო ნაბიჯია. რაღაც განსაკუთრებული უნდა ხდებოდეს, რომ ჩვენ 9 აპრილს გავიდეთ მიტინგზე, იმიტომ რომ ის სხვა მომიტინგეებს ეკუთვნის, სხვა ხალხს ეკუთვნის 9 აპრილი ზოგადად. და ცოტა ხანი ჩვენ რო თავიდანვეებოდ მაგ თარიღს, არაფერი დაშავდებოდა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. იაგო ხვიჩია, გირჩის ლიდერი, პასუხობდა ღამის კურიერის კითხვებს.